მეგობრებო, დღეს ჩვენ ვიღებთ Brawl Stars-ს, ხო და მე ამ არხზე ვარ ახალი. იმედი მაქვს, რომ ვიდეოებსაც დამილაიქებთ, ჩემი ძმა ოთხშაბათს დადებს, მე კვირას ვიდეოებს ყოველ 6 საათზე. ხო და დავიწყოთ ახლა თამაში, არხი მქონდა და 151 თუ 12 კაციანი. ხო და სამწუხაროდ წამეშალა და ახლა ახალი არხი შევქმენით მე და ჩემმა ძმამ. მაგარია. ხო, აქ ჩემ ძმას ბევრი თასი აქვს, მე არ ვთამაშობ ხშირად Brawl Stars-ს. შეიძლება დღეს ვითამაშო, მაინც ცოტა ჩავწვ. ეგ არის. ახლა თქვენ უჭველი გესმით ახლა კარგად ამის ხმა, მე კარგადაც არ მესმის. მოგატყუებთ, რომ გითხრათ რომ მესმის ამის ხმა კარგად თუ დაგიბრუნდებით. დაგიბრუნდით მეგობრებო. ცოტა გასიებული ვარ და არ შევიჩდიოთ. ვა, ჩემი და ლაპარაკობს. და დავიწყოთ თამაში. მაინც დაგიბრუნდებით. ვაიმე და გვიტევენ! და 80 გულზე მოვრჩი, თითქმის ერთი გული მქონდა. დაგიბრუნდებით. მეგობრებო, არ შევიჩდიოთ. დავიწყოთ და დალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი. ავიდეთ 50 არ გამომწერს. არა. არა, 10. ავიდეთ ხუთ გამომწერზე, ჯერ ნული გვაქვს. 5, მერე 10, მერე 15, მერე 20. ეგრე ავედით ჩვენ გამომწერებზე ხალხო. იმედი მაქვს ამ ვიდეოს ბევრი ნახავთ, იმედი მაქვს. მეგობრებო, მერე ძველი არხი რო გვქონდა, ჩვენ ავედით 100 გამომწერზე, მერე 300 გამომწერზე და ეგრე ვაგრძელებთ. არა, 300-ზე არა, 100-ზე ვიყავით კიდე. ესე არის ხათა თუ დავედით. რა მოკვლა. არა უშავს, FIFA-ც დაიდება მეგობრებო, FIFA-ც. შეგიძლია მოგიტანო. რვაჯერ. რა რა გინდა გაგიხსნა? გინდა არის ბედნიერი გინდა მთავარია. ბევრი რაღაცა ვიღაცებიც ავიღეთ. ჩემი ხმა არ ისმის კარგად. ოპა, კაი ბროვლერია. ხო. მაგით უნდა ითამაშო. დაგიბრუნდებით. დაგიბრუნდით. ეს რა ბროვლერია ჩემი რა. გასვაკეთებ. რა ხდება თო? ე, ხო. ნუ ვერ გავიგებ, მაგრამ კარგი. აუცილებლად არა, ეგ მე დაგინახავ. ოპა, რა ძრეშკი ბროვლერია? პირველ ვთამაშობ ამ ბროვლერით. კიდე მოჰკლეს რა. აი აზრია რა აქ ხალხო ამ თამაშს. ტური უნდა შეცვლება, აღარ მაინტერესებს. ტური იცვლება. მდენი ახალი ტური დავამატეს. ყველაფერი ეთქობა ახლის, მაგრამ კარგი. გამოიწერეთ გიორგი გეიმერ ის არხი და მალე ახალ ტელეფონზე ყიდის და დადებს ვიდეოებს მეგობრებო და შეიძლება ერთადაც გადავიღოთ. მე და ჩემმა ძმამ შეიძლება გადავიღოთ ხუთშაბათობით შეიძლება გადავიღოთ ხოლმე ერთად რაღაც ვიდეოები. შეიძლება მაინკრაფტი, არ მაინკრაფტი შეიძლება არ დაიდოს, რავი. არ მინდა მაინკრაფტი, არ მინდოს. აი კომპიუტერში თუ მექნება არხი, შეიძლება კომპიუტერში გადავიღოთ. მალე იყიდის ეს 20 ლარი კომპიუტერში. 20 არა, 30. 500 ლარი. მეტი. 3000 რა. კაი, გავაგრძელოთ. როგორც ჩანს, სუსტი ვარ Brawl Stars-ში, კაი ხანია რომ არ მითამაშია და ბაჟიკო, აი ხა ჩემ თავს ვეუბნები. მithამაშე რა. ჩემი არხი გამოიწერეთ. ვა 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 დაგიბრუნდებით. დაგიბრუნდით. ჩემი ძმა ახლა შეიძლება შემოვიდეს და ერთადაც ვითამაშოთ. ხო და მერე შევერთმავთ. უიმე, ღმერთო, ბურთს როგორ გაეკიდა უყურე. ფუი. ჯერ მე უნდა მომკლა და არა ბურთს უნდა გაეკიდო, ბიჭო. მაპატი ერთი დახველებისთვის. არ ვახველებთ. ეს უბრალოდ სწორია. ახლა სად შეხვედი ვაფშე, იცი ბიჭო? ვაფშე იცი სად შეხვიდე? გამოიწერეთ ჯუმბერიკოს სახე, ანუ ახლა ზოგმა იცით ჩემ სახლიდან ერთად იყოს, მაგრამ ჯუმბერიკო აწერია და ჩემი მეგობარია. ანუ პატარა ბავშვია რა, ეგეც. ნოკო ქვია სინამდვილეში, თოკო. ჯეკო ქვია. და 0-0 ფრე და აი ეს მომენტი მიყვარს. 6, 5, 4, 3, 2, 1. წავიდა, გაქრა ყველაფერი. წავიდა. დიდ გოლის ბრძოლა მოვაწყობთ ახლა, გეგონებო ჩვენ. ჰა? მეგობრებო, ვის უყურებთ გუშინ რატის სტრიმს და საერთოდ ამიკომაც დადო სტრიმი. ოღონდ Brawl Stars-ის აქვს. აა რა მგონი ის. ერთ-ორ ხელს ვითამაშებ ჩემ ძმასთან ერთად და მორჩება. ყველაფერი. მიფიცი. დაგიბრუნდებით ორ წამ ჩემი ძმა რომ შემოვა. დაგიბრუნდით, შემოგვიერთდა ჩემი ძმაც და დავიწყოთ თამაში. დარედე ლუკა. ორ წამ მეგობრებო. ეს ბოლომდე მყავს გაძლიერებული სკინის გარდა. კი რაღაცეია ინტერნეტში გასახადები. ოი, შე! სკინი და ძალიან კარგი თან. კი რაღაცებია. კაი, დარედე, დაგიბრუნდებით. დაგიბრუნდებით, როდესაც შევალთ. რა შევედით უკვე რაღაცია. მეგობრებო, პატარა ვიდეო არ გამოვა. მაჟიკო სულ და გავიდა. ბიჭო, იმითა ვარ, აი. რაღაცეისთვის. ბურთი ის რა ხარ? რაღაცა ბურთი. რათანი მოვიცლები, თუ მას არ აქვს არ ვარ, მოკვდები! ვაიმე სამი კაცი ჩვეულებრივად დავკალით ბიჭო. ხალხო პრო არ ვარ. სამი კაცი მოვიდა ბრატ, ანუ მე მივედი ახლა პირიქით. იმენა მწვანეების გუნდი ვარ რა. ვინ უყურებთ ლუკას? ხალხო, ანუ ყველაზე ანუ არ ვუყურებდი ნიკა ანუ ამიკო ზარქვის ეპიზოდებს ხო და დავიწყე ნულიდან და მე 15 მე 18 ეპიზოდზე ვარ და არ მაინტერესებს ბოლომდე უნდა მუყურო თქო ახლიდან. ის რომელ ეპიზოდში არის დამიწერეთ რა კომენტარებში, აი უკრაინაში თუ სადღაც რო იყო. ხო, მეგობრებო, დამიწერეთ, იცით ჩერნობილს ვინ უყურებთ? მე ვუყურებთ, მაგრამ კაი ხანია არ მიყურებია კიდევ. ჩერნობილში რო ხვდა დიდი აბეთდება. მეგობრებო, ვინ იცით? მე ახლა გავიგე და. მსოფლიო ომი დაწყებულა მესამე ჩემი კაი. მაგრამ მეოთხე მსოფლიო ომი როგორც გავიგე ჯოხებით და რაღაც რაღაცეებით იქნება და სომხებს გადავეკიდე, მეთქი სომხეთს შეუტიოს თქო, მაგრამ რას გადაეკიდე სომხებსო არ გეცოდებაო, ტირია რაღაცო, იმიტომ რომ ხო რაღაცაა, ხო იცით რომ მოუგეთ ცხრით ერთი. ხო და დღეს სულ ეს იყო, დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და აბა ნახვამდის.